მოგესალმებით, გამომცემლობა კლიო წარმოგიდგენთ მეათე კლასის გეოგრაფიის სახელმძღვანელოს, გეოგრაფიის სახელმძღვანელოების სრული სერიიდან. ჩვენი სახელმძღვანელო არის ნათელი, მარტივი, შინაარსიანი, ამომწურავი და თანამედროვე სასწავლო რესურსი, რომელიც სრულად აკმაყოფილებს მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნებს. სახელმძღვანელო გამორჩეულია ჩაშენებული სასწავლო რესურსების მრავალფეროვანი არჩევანით, მულტიმედია რესურსებით, გრაფიკული ორგანიზატორებით, კოგნიტური სქემებით, საკლასო აქტივობებით, საშინაო დავალებებით და შემაჯამებელი კომპლექსური დავალების პარათებით. აღსანიშნავია მოსწავლის რვეული სხვადასხვა საზროვნო უნარების განვითარებაზე, საკითხებთან დაკავშირებული წინარე ცოდნის გააქტიურებაზე, სიღრმისეულ დამუშავებაზე და შეჯამებაზე ორიენტირებული მრავალფეროვანი დავალებებით. ცალკე უნდა აღინიშნოს მაღალი ხარისხით შესრულებული ფიზიკურ-გეოგრაფიული სხვადასხვა თემატური რუკები და კონტურული რუკები, რაც დანართებთან ერთად ამდიდრებს სახელმძღვანელოს შინაარსობრივ მხარეს. რაც შეეხება მასწავლებლის წიგნს, ეს გახლავთ სრულყოფილი გზამკვლევი ყველა მასწავლებლისთვის, რადგან მოიცავს ჩვენთვის საჭირო ყველა ინფორმაციას ეფექტიანი სწავლების პროცესის წარმართვისთვის. აქ თქვენ დაგხვდებათ ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, საგნობრივი სტანდარტი, სახელმძღვანელოს თითოეული კომპონენტის ეფექტიანად გამოყენების ინსტრუქცია, თემატური მატრიცები, ასევე თემატური მატრიცების შექმნისა და გარდაქმნის ინსტრუქცია, სოლო ტაქსონომიის თითოეული დონის განმარტება, განმავითარებელი შეფასების ნიმუშები. მნიშვნელოვანია, რომ ყველა განმარტება და ინსტრუქცია არის ნათელი, კაფიო და შესაბამისი ნიმუშებით წარმოდგენილი. ჩვენი სახელმძღვანელოს სამივე კომპონენტის სრული ელექტრონული ვერსია ხელმისაწვდომია მოცემული ვიდეო გზამკვლევის აღწერილობაში. აქვე სრული კომპლექტი გადაეცემა საჩუქრად ყველა მასწავლებელს, ვინც ასწავლის ჩვენთან ერთად. მას ასე ვისწავლოთ და ვასწავლოთ ხალისით, ჩვენი სახელმძღვანელოს გამოყენებით. წარმატებული სწავლების პროცესი ყველას!